კინოწარმოების განვითარების ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში ჩვენ ვაფინანსებთ სრულმეტრაჟიანი ფილმების წარმოებას და ამის მიზანი არის შემდეგი: ჩვენი სტუდენტები ადგილობრივი მსახიობები ჩაერთონ კინოწარმოების პროცესში, ასევე ეკონომიკური სარგებელი დარჩეს რეგიონში, ის თანხა რომელსაც გავცემთ დარჩეს რეგიონში და ასევე რა თქმა უნდა კინოწარმოება შეუწყოთ ხელი იმისათვის რომ ხელოვნება განვავითარდეს. Ჩვენ კინოცენტრში როდესაც გავიმარჯვეთ, მოგცეს თანხა, გარკვეული თანხა, მაგრამ მაშინ ჯერ კიდე ეს თანხა რეალურად ისეთი იყო, სოლიდური იყო, მაგრამ ამ დროს მოხდა ინფლაცია და საშიშროების წინაშე დავდექით, რომ რეალურად შეიძლებოდა უბრალოდ ვერ გადაგვეღო ამ თანხით ეს ფილმი, შესაბამისად უკვე დავიწყე მოძიება ალტერნატიული თანხების და ზუსტად მომისწრო აჭარამ, აჭარის კონკრეტულმა პროგრამამ, რომელშიც გავაკეთე დაუყოვნებლივ განაცხადი, შესაბამისად გავიმარჯვეს აბედნიეროდ.